მე ვარ თამუნა ქარცივაძე, სტუდენტი, სწავლობ მაგისტრატურაზე ფილოლოგიის მიმართულებით, თუმცა ყოველთვის მქონდა ამ ჩემს მიმართულებაზე პროტესტი და კვლავ რატომ ვაგრძელებ, არ ვიცი. ვინც მეკითხება რაზე სწავლობო და რომ ვეუბნები ფილოლოგიას, ამბობენ რომ არა, კარგია ქალისთვის ზედგამოჭრილი პროფესია, არ არიან ქალები ვალდებულები, რომ მარტო პედაგოგი ან რამენებისმიერი მიმართულება მათთვის იყოს ზედგამოჭრილი პროფესია. ყველაფერს გავაკეთებ, ყველა პროფესიას მოვირგებ და ვარ ზუსტად ახლა ამ გზაზე. სკოლა დავამთავრე ჩემივე სოფელში, შუახევის რაიონ სოფელ ტაკიძეებში. სკოლის დამთავრების შემდეგ წავედი თბილისში სასწავლებლად. ასე სოფლიდან უცებამ თითქოს ჩაკეტილი სივრციდან, რომ ამხელა დიდ ქალაქში ხვდები ახალი გამოწვევები, საინტერესო გარემოები, ცოტა რთული იყო და შევეგუე ამ გარემოს. მანამდე სულ გესმის, რომ თავარია დიპლომი ქონდეს, ნასწავლი იყო, ვისწავლე, დიპლომიც ავიღე, დაუბრუნდი და მე რა, აღარაფერი ამით გაჩერდა. მოლოდინი რომ გაქვს რაღაც კარგ ადგილზე იმუშავებ, შენი შემოსავალი გექნება, მაგრამ ამის შესაძლებლობა სოფელში ფაქტიურად არ არის. Ну, დასაქმება მთელი ქვეყნის პრობლემა არის ფაქტიურად, მაგრამ ქალაქში უფრო მეტი შესაძლებლობა გაქვს და სოფელში საერთოდ არა. ერთადერთი გამოსავალი არის პედაგოგობა, რაც სადაც საქმდებიან ქალები სოფელში. ხელოვნებისკენ მაქვს მიდრეკილება, ძალიან მომწონდა ყოველთვის რაღაცების კეთება და ამ პანდემიის დროს რახან სახლში გამოვიკეტეთ, ასე ვთქვათ, დავიწყე ჩემ სოფელში, მთებში ყვავილების შეგროვება. ძალიან მომწონს კედლის დეკორაციები, შეგროვებულ ყვავილებს ვახმობ, ჰერბარიუმად ვაქცევ და მინებს შორის ვაქცევ, რომ კედლის დეკორაციად გამოვიდეს. ასევე მიყვარს ალბომების კეთება, დიდი საოჯახო ალბომები, ანუ ძველად როგორც იყო, მგონია რომ ამ ტელეფონმა და ინტერნეტმა შეიწირა კარგი მოგონებები და მინდა რომ ისევ ბეჭდურ ვერსიაზე გადავიყვანო ეს მოგონებები. ამიტომ დიდ საოჯახო ალბომებს საც ამზადებ, ასევე სხვა dream catcher-ებს, სხვადასხვა აქსესუარებს, სამკაულებსაც. ახლა პირადად როდესაც მე მაქვს შეკვეთა, ჩემთვის უფრო მარტივია რომ აქედან ჩავიტანო ბათუმის ფოსტაში და გავგზავნო, ვიდრე შუახევის ფოსტაში გავიტანო, იმიტომ რომ ტრანსპორტირება წარმოიდგინეთ, შუახევის ცენტრში უფრო მერთულება, ვიდრე ბათუმში ჩასვლა და ამოსვლა, მარშრუტები ისეა დაგეგმილი. ბევრი მიზეზი შეიძლება ვიპოვოთ, რატომ გარბის მოსახლეობა სოფლიდან, განსაკუთრებით ახალგაზრდობა, იმიტომ რომ არ არის ისეთი ადგილები, რაც დააკავებს. სოფელში თუ იქნები, უნდა იშრომო მიწაზე. მაგრამ ხომ შეიძლება რა, ბევრი გასართობი სივრცე ქონდეს, თეატრი, ბიბლიოთეკა, სადაც ახალგაზრდები შეიკრიბებიან. სულ მცირე პატარა სამკერვალოც რომ იყოს ახალგაზრდებისთვის. აი ისევნე ბუნებაში ლაშქრობას მოაწყობ, პიკნიკი და ამით მთავრდება. ანუ მეტი გასართობი სამწუხაროდ არ აქვთ ახალგაზრდებს, რომ მოუნდეთ აქ ფოდი ტრანს დარჩენა და რაღაც საკუთარი თავის რეალიზება აქ მოახდინა. ყველაზე მეტად მაწუხებს, რომ თითქოს დრო არის გაჩერებული. ჯერ ინტერნეტის პრობლემა ხო არის და არის რაღაც ჩვენი ხარჯებით თუ რაც გვაქვს, რასაც ვიყენებთ, მაგასაც არ აქვს სიხშირე. გაზი არ გვაქვს. ესეც პრობლემა არის, ვფიქრობ. ვიცი, ახლოს სოფლები ახალგაზრდები, ვისაც ის შესაძლებლობაც არ აქვს, რაც მაგალითად მე მაქვს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ახლოს ერთ სივრცეში ვცხოვრობთ და მინდა რომ ეს შესაძლებლობა, კონტაქტები, მოძრაობის საშუალება ქონდეს თითოეულ ადამიანს ჩემ სოფელში და მთლიანად მაღალმთიან რაიონებში. შეიცვალა უკვე მეტწილად ის მიდგომები, რომ რაღაც ქალის საქმიანობა გაყოფილია კაცის საქმიანობები. ანუ რას გულისხმობ, გოგონებს უკვე მარტო იმისთვის არ ამზადებენ, რომ შექმნან ოჯახი, განათლებისკენაც უკვე უწყობენ ხელს, რომ ქალებმაც მიიღონ განათლება. მაგრამ როდესაც უკვე განათლების მიღების ეტაპი სრულდება, აი მაგ ჩნდება პრობლემა დასაქმების მხრივ, რომ რადიკალურად არის გაყოფილი. ჯერ ერთი პროფესიებს ისე საზღვრავენ, თუ სად უნდა იმუშაოს ქალმა, სად უნდა იმუშაოს კაცმა და ეს დამოკიდებულება ძალიან არ მომწონს. აი მეც სკოლის ასაკიდან სულ ქონდათ ის დამოკიდებულება, რომ კარგი ახსნის ნიჭი გაქვს, ადამიანებთან ძალიან ადვილად პოულობ კონტაქტს და რაღაცნაირად გადამიწყვიტეს, რომ უნდა გავხდე პედაგოგი, მაგრამ
ну თავდაპირველად მიუყვებოდი და აი ეს უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგაც, როდესაც დაუბრუნდი და მეკითხებოდნენ, რომ აი შენ თბილისში ისწავლე ხო, დაამთავრე პედაგოგიური და ეხლა რასაპირებ, არიწყებ მუშაობას, როდის თხოვდები, როდის უნდა იმუშაო და აი ეს კითხვები ძალიან არ მომწონს. ანუ იქნებ სულ სხვა მიზნები მაქვს, სულ სხვა რაღაცას ვაპირებ, ბევრ პროფესიას მინდა შევეხო, ბევრი კეთილი საქმე გავაკეთო ჩემთვისაც და სხვისთვისაც. მე რო ვუყურებ ჩემს მას, ასეთ ბევრ კითხვებს არ უსვამდნენ უნივერსიტეტის შემდეგ, უფრო დისკრიმინაციას ვგრძნობ ამ მხრივ, რომ განასხვავებ ახალგაზრდები ვართ ახალგაზრდები და არა გოგო და ბიჭი. ძალიან ბევრი ახალგაზრდა ვიცი, ჩემი ახლობლები, მე მეზობლები, მეგობრები, რომლებიც წასულები არიან და არ დაბრუნებულან უკან. მინდა რომ მათ ვთხოვო, რომ ერთად დავდგეთ, დავეხმაროთ ერთმანეთს, შევქმნათ ზუსტად ის სივრცები, რაც ჩვენთვისვე იქნება კარგი და მოგვინდება, რომ ცოტა ხნით მაინც დაუბრუნდეთ, ვაპირებ კიდევაც აქტიურად ჩავერთო, ვიზრუნო ჩემი სოფლის და რაიონის ახალგაზრდებზე და მივცე მათ შესაძლებლობები, რომ ზუსტად იცოდნენ რა არის მათი მოწოდება და რა უნდათ ზოგადად, რა სელიან საკუთარი თავებისგან.